მე იმდენად გამიხარდა ბატონო ბიზნეს პოლიტიკაში მესამე მომრუნების ამბავი, რომ მინდა ჩემი მონოლოგის ბოლოს მოკრძალებული ჩანახატი მიუძღვნა მას. დიახ, ბიზინა ბრუნდება. ბატონო ბიზინა, ეს ამბავი რომ გავიგე, შენივე გადარჩენილი ხოხობივით ამიფრთხიალდა ჩემი გული. მობრუნდი ბიზინა. მობრუნდი ჩვენო მერცხალო, ჩვენო ბუმერანგო, ჩვენო ანდამატო და ჩვენო მონატრებულო აბსურდული იმედების დამრიგებელო. თავიდანვე ვიცოდით რომ შენი ყველა დაპირების უკან დიდი სიცრუე იდგა, მაგრამ ისე ხატოვნად გვიყობოდი ამას, გონება გვებინდებოდა შენი ლამაზი პირისახი შემკურე და რას გვეუნებოდი მაგას ვერც ვიაზრებდით და არც ვიაზრებდით. შენ უდიდესი იუმორისტი ხარ. გახსოვს რომ გაიხუმრე 2 მილიარდ ჩავდე სოფლის მეურნეობაშიო. ხალხმა ამის გამო გაგირჩია შენ, მაგრამ მაგ იუმორს მაინც დღემდე ვერ ჩაწვლა. შენი სოციალური ხუმრობები მოგვენატრა. დიდი მადლობა მთელ სიმდიდრეს და დოვლას შენთვის რომ იხვეჭდა ჩვენ ფუფუნებაში არ გვაცხოვრებ. დიდი მადლობა ამ ხელა თავგან წირვისთვის, რადგან ბიბლიაში ნათქვამია მდიდარი და მაძღარი ადამიანი ვერასოდეს შევაუფლის სასუფეველშიო. შენ კი გინდა რომ მთელი ერი 3-4-ში მოუხვდეთ. ვერავის გვიმეტებ ჯოჯოხეთისთვის. თან მინდა რომ დაბრუნდე და თან არ მინდა. არ მინდა იმიტომ ნახავ ნახავს რაც ჩაიდინა ფარცხალაძემ, რამდენი ქონება მიისაკუთრა, ნახავს თუ რას ჩადის ნათია თურნავა, ნახავს როგორ ამუჩათელაპარაკება კობახიზე ევროპელებს, ნახავს ამ ყველაფერს და გული ეთკინება, რადგან მან ხომ ამის შესახებ არაფერიც. გუნდიც როგორი კარგი გყავს, სპეციალურად მოიყვანე გაუნათლებელები გუნდში, რომ იცოდი რომ მათვაში ყოველთვის ბრძენი გამოჩდებოდი. მადლობა რომ მოხვედი. შემდეგ ცოტა ხანს იყავი, წახვედი და ახლა ისევ ბრუნდები. მადლობა რომ არსებობ ბიზინა. და ბიზინა რომ არც არსებობდეს, ჩვენ გამოვიგონებდით მას. მოკლედ ბრუნდება. მოკლედ ის ბრუნდება. შეეგებეთ, მიესალმეთ. დაუპიპინეთ. დაუპიპინეთ, დაუპიპინეთ. დაუპიპინეთ, დაუპიპინეთ. აი აი აი, ესე აი ესე ხიალი, ხიალი გონდა მე დავასრულე ოდელი მონოლოგი. დიდი მადლობა. ჩვენ შოუს მუსიკალურ დაფორმებს ბენდი თამუნა ლეკვეიშვილს ხელმძღვანელობს. მადლობა.